Самартлоши бедина Иванишвили сопила адвокат Шалвата Думадзе Сузенеси са самартлос тамждомареобас урс. Амбопс ром мис кандидатура самползе ганихилабс. Шалвата Думадзе генералури прокурорис танамдебобас эрти цели арацикавебс. Амбопсзе ис парламентма 6 цлис вадита эрчия. Сахалхо дамцвелиствис да арасамторобо организациебис нацелиствис гаугебария ратум сурс увадо мосамартлоба Тадумадзес машин, родицац ис сагамоцебо уцхебаши конкретули гекмит мивида. Принципули цесиери да мцодния се ахасиатебен Шалвата Думадзес картул оцнебаши. Сагамоцебо уцхебис хемцхванелс рекомендаторат мититебули ихавс оред картули оцнебис цевреби. Ираклис Сесиашвили, Коба Кобаладзе, асеве вице-премьери Майя Цкидишвили. Тадумадзес ткмит рекомендаторები мас каргат ицнобен да ертад мушаобис гамоцდილებაც აქვთ. Საბჭოს არამოსამართლე წევრები კი ამბობენ, რომ ამ ვითარებიდან გამომდინარე Тадумадзе პოლიტიკური გავლენებისგან თავისუფალი ვერ იქნება. Ориентес Троамедит Рис Тексмет Иулис, генерал Ури прокурор из Танамдебобазе парламент Мабидзина Иванишвилис и юристи Шалва Тадумадзе Дамкиц. Амданишвили Эртиц Рис Шемдеки Тадумадзе юстиции сумаглеси сапчос мир гасаджаровебул сияши вихилет. Сияши ромелиц им урмуцдат кандидатс моицавс, писац узенаеси сасамартлос мусамартлеобас сурс. Тумца Тадумадзес мизани мхолод мусамартлеоба ар арис. Мис кандидатурас мокмеди генерал Ури прокурор узенаеси Узенаеси сасамартлос тамждомареобамде ки мосамартлеобазе претензия гамотхмоли генералури прокурорис дипломит арасамтавробо организациеби даинтересне. Амитом Шалва Тадумадзес гапрокурорების шемдек месаме секторис рамденიმე წარმომადგენელმა прокуратурас дипломის ასლის გადაცემის მოთხოვნით უწყებას რამდენჯერმე მიმართა. Тумца ушедегот. Рамац амсак итхсе гаркве ули эчоби гаачина. Да интересабидан эрти цлис шемдег гасаджаровебул дипломში ки вкითხულობთ, რომ Тадумадзес Тбилисис гуманитарული институти აქვს დამთავრებული. Тават ки აღნიშნა, რომ დასამალი არაფერი აქვს. Ту мокалакистуис конкретус, რომელსაც მიმართული აქვს სასამართლოს ჩემ დიპლომთან დაკავშირებით, არ უნდა ხია ჩემი დიპლომი, არ ნიშნავს, რომ არ მაქვს. Убралт уна модзевено дипломи ик садац канонит შეგიძლია რომ მოძებნა საჯარო წარვადგინე მე არაფერი დასამალი არ მაქვს და არის დიპლომი და არ ვაპირებ ხა რაღაც წლების და რაღაცების თარგმნას Дипломის გარდა კი ეჭვები და კითხვები Тадумадзес რეკომენდატორების გასაჯაროვებას მოჰყვა. ქართული ოცნების მოქმედი დეპუტატები ირაკლი სესიაშვილი, კობა კობალაძე და ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცკიდიშვილი. ეს ის სამი პოლიტიკოსია, ვინც გენერალურ პროკურორს რეკომენდაცია გაუწია. Სწორედ ამიტომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრებისთვის ეჭქვეშ დადგა Тадумадзес პოლიტიკური გადაწყვეტილებები. იმ შემთხვევაში, თუ ის მოსამართლე გახდება. თავად კანდიდატი კი თვლის, რომ ეს ადამიანები მის საქმიანობას ყველაზე კარგად აღწერენ. ამ პოზიციის გამყარება კი საკუთარი კომენტარით დღეს მაია ცკიტიშვილმა სცადა. Ираклис Сесиашвилитан ერთად მე გავატარე 11 წელი არა სამთავრობო ორგანიზაციაში, ის იყო ჩემი ხელმძღვანელი და თუ ვინმე ამ ქვეყანაში იცის ჩემი კვალიფიკაცია, იცის ირაკლის სესიაშვილი და კიდე თუ ვინმე იცის რა შესაძლებლობები გამაჩნია პროფესიულ და ადამიანური, იცის მაია ცკიტიშვილმა, იმიტომ რომ მე და ქალბატონ მაიამ ერთად ვიმუშავეთ 6 წლის მანძილზე მთავრობის ადმინისტრაციაში. კობა კობალაძე, რომელიც არის ჩემი მეგობარი, ასევე პარლამენტის წევრი და ერთადერთი ბრალდებული, რომელიც შევძელიროთ სასამართლო დარბაზიდან გამომეყვა. ძალიან პრინციპული, წესიერი და მცოდნე ადამიანია და დარწმუნებული ვარ, რომ ამ კრიტერიუმებით ის რა თქმა უნდა შეძლებს ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციის შესრულებას, რასაც მოსამართლე ქვია. დარწმუნებული ვარ, რომ ბატონ შალვა ამ პროცესს წარმატებით გაიგებს. მართალია, შალვა Тадумадзе მის რეკომენდატორებთან ერთად თვლის, რომ მისთვის სასურველ სტატუს მოსამართლეობას იმსახურებს, თუმცა იგივე პოზიციაზე არ არის მესამე სექტორის ნაწილი. მათთვის გაუგებარია, როგორ შეძლებს წარუმატებელი გენერალური პროკურორი წარმატებულ მოსამართლეობას. ასევე სახალხო დამცველისთვის გაუგებარი რჩება, რატომ თვობს მთავარი პროკურორის თანამდებობას Тадумадзе დანიშნიდან ერთი წლის შემდეგ. ჩემთვის იყო ცოტათი გასაოცარი, არ მომისმენია ბატონი შალვას არგუმენტებისთვის, რატომ გადაწყვიტა, რომ შემოიტანა ამ პოზიციაზე საკუთარი კანდიდატურა. საინტერესო იქნება ალბათ ამისი მოსმენა. მე ვერ ვხსნი, როგორ შეიძლება ერთი წლის თავზე გენერალური პროკურორი, რომლის ამ ერთი წლიან საქმიანობასთან მიმართებითაც ძალიან ბევრი კითხვაა. ასევე, როგორ შეიძლება ახლა ამბობდეს, რომ მას აღარ სურს გენერალური პროკურორობა და ურჩევნია იყოს მოსამართლე. ეს რა ტიპის პროფესიული არჩევანია, რა ტიპის განაცხადია საერთოდ თანამდებობის პირისხვიდან, ჩემთვის არის გაუგებარი და უხერხულიც კი. მან ამ პოზიციაზე ვერ დაადასტურა ის, რომ არის აი ამ დამოუკიდებელი პრინციპული
სამართლებრივი იდეალების დამცველი პირი, თუ გენერალურ პროკურორის თანამდებობაზე მან ეს საზოგადოებას ვერ აჩვენა, როგორ აჩვენებს ამას უზენაეს სასამართლოს მოსამართლის თანამდებობაზე? პროკურატურაში კვლავ გრძელდება ტენდენცია, როდესაც ფაქტიურად არც ერთი გახმაურებული და მაღალი საზოგადოებრივი მნიშვნელობის საქმის გამოძიება არ მიმდინარეობს სრულად, სწრაფად და ეფექტურად, რაც არის ჩვენი კონსტიტუციის და საერთაშორისო სამართლის მოთხოვნა. ჩხუბობდა, ყვიროდა და იყო რიგ შემთხვევებში ღიად აგრესიული საბჭოს წევრების მიმართ, რომლებიც მას უსვამდნენ კრიტიკულ შეკითხვებს. Шалватадумадзе უკვე 1 წელი არაც გენერალური პროკურორია. Მანამდე 6 წლის განმავლობაში მთავრობის საპარლამენტო მდივანი იყო. Შემდეგ ახლა უკვე მისი რეკომენდატორი მაია ცკიტიშვილი ადმინისტრაციის ხელმძღვანელობის პოსტზე ჩაანაცვლა. Თადუმაძე ეწეოდა საადვოკატო საქმიანობას, რა დროსაც ბიძინა ივანიშვილის პირადი იურისტი იყო. Მთავარი პროკურორების დროს კი საგამოძიებო უწყებამ არაერთი გახმაურებული საქმის წარმოება დაიწყო. Მათ შორის იყო თბილისის საქმე, 20 ივნისის ღამეს განვითარებული მოვლენები. Თუმცა შალვათადუმაძისგან არც ერთ საქმეზე პოზიციის გაჟღერება არ გვახსოვს. Უსვამდით კითხვებს, თუ თადუმაძე რომელიმე ღონისძიებაზე გამოჩნდებოდა, თუმცა ყველა კითხვა ბოლოს უპასუხოდ რჩებოდა. გადაინაცვლებს, თუ არა ნაკლებად კომუნიკაბელური შალვათადუმაძე მთავარი პროკურატურიდან უზენაეს სასამართლოში რამდენიმე კვირაში გაირკვევა.